იქნება დღეს, რა იქნება ხვალ? ბადურას მღერის. ფიქრობ. ნინი ბადურაშვილის სიმღერა. შენთვის. ხედავ ღრუბლებში განხვეულ მზეს, მე მინდა სინათლე, ვერ იქავს ეს მოლოდინი სევ დასდავს. მიყვარხარ ვეღარ ბერევი თავს, იცოდე შენი მე მჯერა და მდავს. მხოლოდ შენთვის მე მეტება ეს სილამაზე, შენთვის მინდა ეს დღე ლურჯიდან ნათელისა. მხოლოდ შენთან, მხოლოდ შენთან ვიოცნებებ ამ სიყვარულზე, შენთან, მხოლოდ შენთან, არავინ არ მინდა სხვა. გილოცავ. თქვენი სახელი და გვარი? მარიამ ასანაშვილი. რამდენი წლის ხარ მარიამ? 21. იმდენად ლამაზი ხმა გქონდა, რომ აი შენს ლამაზ ხმას ესე ვერ გავუშვებდი აქედან, აი ამის გარეშე, ხო და მიხარია რომ ჩემთან ხარ. მე არ და ვიცი დიდი შენ რამდენად მადლობა, გინდოდა რომ ჩემთან. რამდენად ფიქრობდი რომ ჩემთან უნდა წამოსულიყავი, მაგრამ მე გამიხარდა რომ ჩემთან იქნები. ნუ კაი, ერთ წუთს ორი სიტყვა გვათქმევინე, სულ შენთან მიდი, იქნება. მიდი, ანდრე, მიდი, რატო არ დიდი მადლობა რომ ქართული სიმღერა შემოგთავაზე, ნინი ბადურაშვილის მშვენიერი სიმღერა. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, ოღონდ გულწრფელი ვარ, წეღანაც აღვნიშნე ეს, რომ ქართული სიმღერა ისე მეამა. გილოცავ. კარგი. გილოცავ. გილოცავ, მოდი გაგაცილო, მიკროფონი წამოიღეთ. აბა შენიც წარმატებას გისურვებ. გილოცავ. ბედნიერი. აი, გამცილებელი ნოდარი პროსტო. ნოდა, ოღონდაც არ ძალიან ლამაზი გეზარება, ხმა რო გქონდა. დგები და ლამაზი ხმა ქონდა, კორკოტას ჩემი გუნდის წევრია ეს, ხო, მაგრამ ხო არ შეიძლება ყველა ნუ ესე მომწონს მე. ვინც არ გყავს იმათაც აცილებ და შემოგთავაზებენ გამცილებლად. მე მომწონს ესე, შენ იჯექი კარგია, ვარჯიშობ. წინ და უკან, წინ და უკან. როგორ ხარ, როგორ? მოგვიყევით, გილოცავ. დაბნეული? მოდი, მოდი, კაი, აჰა. გილოცავ. მოგვიყევი რა, როგორი იყო? ცოტა წუთები როცა დაიწყე და მე როცა შემოგიბრუნდა. ანუ ვინერვიულე, მაგრამ ვიცოდი რომ შევეძლებდი, ანუ მონაცემები მაქვს, მაგრამ ცოტა უკეთ შემეძლო. ცოტა უკეთ შეძლებ შენ, იმიტომ რომ ეს შანსი უკვე მოგეცა და შენ ხარ ვოისში. ასე რომ შეძლებ რომ გააუმჯობესო შენი ნამები.